საღამოშუდობის მეგობრებო. როგორც იქნათ ადგანი ანატრი ჟამი და არჩევნების საღამო დადგა. რა ვიცი, აბა აშენებას კი უკვირდება ყველა ხელისუფლება თუ ოპოზიცია და რომელიც ხარ აღარ გეიმარჯვებს, კაცო ან ნაცი ან ქოცი და ავშენდებით, აბა რაფერი იქნება ახლა საქმე. İse kuvar ikne bak, kaç soru kuvelam da gui kido. Romel çıkar, kaç kaç gaga ketip, kaç iki atas lari en pensiye bittas kabul ya ki nace biz kaç amartle. Ay muklet, har minah. Hamdeni ram, hamdeni arçım ne bir ikne bu da politikuri ama ben akla tlas asa ulikte. Ay can sasa ulikte ba akla sakar felosh ya. Zeki, imedze o sema muik. Formulaze da TV pirvelze iman rakuya. Şu pozisya. Alt infoze da imaze rakuya. Objektivze konservatorevma da iman rakuya alt info. Alians. Me arvitsiz maura. Esegi. Çehovis genialuri natsarmoebi palata numer 6. Yani es halkı yani mega ugnevit საქართველოს უკვე ჯანსაღი საზოგადოება არ დარჩა. ესა დაავადებული ხალხი. აი ხა ვისაც თქვენ ხედავთ. ეს ეგზალტირებული ბრბო, რომელიც კივის, წივის, აქეთ იქ ივანიშვილის და იმათ თამადობი და ვინც იქ ამბავში არია? აქეთ ოპოზიცია. იგი ცალკე პრეზიდენტი იძახის, ჩვენ მევიგეთო, ზურაბიშვილი. წინაპრების გზას ვაგზელებ ხო, ამ მოღალატე მოღალატის გზას გააგზელებს, აბა რასიზმს. Ay kahunda tajdi am kola fırsat gördüler onda okula da çata şavi umur ise mi yoklar sıra minda çavur tora es çeme burat ha halko pres eget situasyayı zogma mitsa zogi kaperat da ma kofili dar çakvela anura gamodis seksi kofili arçevne bigiyara nazis ma kofili ha Kocis kma kofiliya, ikit formulaze rakuya imaz. Kezerant biçis kma kofiliya, eron ulebis kma kofile bi ariyen goni ya imi çalke imat ma çalke mu iges da. Ha sekte bam kholot bam kholot seksiz dros. Orive mkhare ruari kma kofile, faşem tkhovashi nagle bat. İse, zalyan zainteresso ambebi ari, çemo kargebo. ნათელაშვილის კომენტარს გადავაწყდი სოციალურ ქსელში, რომელიღაცა ის წერდა, რომ ვინცო მიყვარდაო, იმასო მივეციო, ხმაო და ხო, კაი გიქნიაო და აბა თუ ნახე თუ არ ერთ შენახული გაჩვენებ ერთ. გაჩვენებ მაგას და ნათელაშვილი უკომენტარებს, გქოვით ამ ვიცა აგი რა. ა აბაო წადითო არჩევნებზეო და მიეციო ხმაო აგერ ხო იძახის მეცა ზუსტად. Ay sakmeo gikniyao ra. Kho da. Batono shalvao. Tsers ager. Ay tvali gavitvalis tsineo tken irchevao da vins miqvardao imaso mivetsio da doutsera guli akhla amase da. Akit gansakutrebit ra aritsi es chveni eronulebis tsina saarchevno is rakuya aseti is ro iqo rakuya imas. ეს ჩართულები რო იყვნენ ხალხი და რუიანი რო ეკავათ ხელში და გააფერადე რუიანი. ანუ გააფერადიო რა, ეს ჩვენ საღაციდან გვახსოვს და არ ვიცი რომელმა პიარ მენეჯერმა ურჩიათ ეროვნულებს ეს სიტყვა, ეროვნულებს არა კონსერვატორებს, როდის კონსერვებს. აქეთ ფერადდებოდნენ, იქეთ აძლევდნენ. ახლა გააფერადებულიც და მიმცემიც ყველა კმაყოფილია. მაგრამ ერთი რაღაცა არის, პარლამენტი არის ერთი. Akit ki şekmnit tkven imas, rakuya alternativul tavrobas, mara ikit kochebs opsialuri khelisupleba eknebat. Ise shegizliat erti as shemogobili gaaketot, rogorts tkven prezidenti qaut archevnebi igi, rakuya tavroba tsilastara gaqta komplektebuli. Ჯერ პრემიერი არ ყავდა დანიშნული და სკანდი არ ქონდა. გამასკენ დაჯექით აქეთ და უყურეთ რა. Zustat ეს ხდება ჩეხოვის გენიალურ შემოქმედებაში, პალატა ნომერ 6. იქ
ზოგიერთი რავი ნაპოლეონი აგონია, ზოგიერთი ისა რუსეთის იმპერატორია, ზოგიერთი რა ვიცი მისი რა ქვია შანტა კლერის დედოფალია და ასე შემდეგ. ხალხო, აი რაზე მეცინება იცი? აი მართლა აი არ ვიცი ამ დალოცვილ უფალს რატო უყვარს ასე ძალიან ქართველიერი და რა, ნუ ახლა გასაგებია ხო ჩვენი ისტორია, საქართველოს ისტორია, მართლა ომების და გმირობის და ღალატის ისა ისტორია არის და რა თქმა უნდა ამდენი სისხლია დაღვრილი და ალბათ ამის გამო უყვარვართ უფალს თუ არა. ბიჭო, არჩევნები და უბედურება კი არა, აგერ მესამე მსოფლიო მიიწყება დღეს, ახლა ირანს ისრაელმა დაარტყა და გონია ისინი აქედ უპირებენ და თამაც ცალკე, მაგრამ არ მინდა ახლა ეს ისეთი ამაღლებული გრძნობა მაქვს ამათ რო უყურებ, აგერ ერთი ქალბატონი წერს რომელმა გაიმარჯვა. რა ვიცი ქალბატონო, მეც ვერ გევიგე ვინ გეიმარჯვა, იქით ქოცები ძახიან, მე ვიგეთო იქით ფორმულაზე და ტევე პირველზე ოპოზიცია და ნაცები იგებენ იქეთ იმაზე რა ქვია ობიექტივზე და იმაზე გონია იგენი იგებენ რა ქვია კონსერვატორები და აუ ყველა მოგებულია და მე ერთი ვიცი სულ არ ყოფილი ვარ არჩევნებზე და ა ყველაზე კაი პონჩი იქნებით თქვა რომ დაждდებით ასე და წყნარა შეხედავთ ამ ყველაფერს თქვა და არ დამიჯერეთ ხოცავთ ახლა ინერვიულე ჯერ სადახარ და ნერვიულობა აწიგე იქნება ერთი ამ დებილებს მინდა ერთი ამ დებილებს დღეს აქ ქალაქიდან ერთი ავტობუსი გევიდა ერთი კი არა მეტი კაცო და პარიშშიც მაკაცო ელაპარაკე რიგები ყოფილა ჩვენ საილჩოსთან თურმე დამდგარი და ეს დებილი ხალხი მიხიკული და სიმბოლურად თურმე 5 ევროს აგდებდნენ ყუთში ვითომ რომ გზავრობა ახლა წარმოიდგინეთ თქვენ ნორმანდიიდან იმამდე რა ქვია პარიზამდე არის საცხე 600 კილომეტრია და ახლობით რა 500-600 კილომეტრი და აქედან რო ხალხს წაიყვანენ და სიმბოლურადო თან 5 ევრო ჩააგდეთო 5 ევრო და საქმე მქონდა ერთ პარიზში უნდა წავყოლოდი 5 ევროში შევიდოდი იმაში პარიზში მაგის დედავატირე და მაგრამ იცნობდა ყველა თუ არა ჩავჯდებოდი და ვიტყოდი მე ასე რა სიბერეში ჩამევედი პარიზში და გეიპარაძე მოხვდი აგერ პიდარასტები თქვა დაგანახები თელავ სანაცეც და ამ საში ევროპელოს ამ დებილ ხალხს აბოლებდნენ იმითი რო წამოდი თუ არჩევნებს. ოო, დავით მეც გილოცავ, მეც რაო, მეც გილოცავ. გენაცო, აბა რა, აბა. ხოდა წამოდი თუ არჩევნებსო, საბუთებიო, თუ გინდა თუ საბუთებიო, თუ გინდა თუ არჩევნებსო წამოდი და საბუთებსო მოგცემე. ევროპას დაუჭირეთ ხარიო და დაახვეტილია, ესე იგი, მთელი ქართველობა ვიცი, ხო? გაახიკული არიან და მიდიან და ევროპას ვაძლევთ, ხასო ჩვენო ევროპაში ვართ და ევროპა გვინდა. იქით სტოკჰოლმში ველაპარაკი ახლობა ეს იქანი ცალკე უყროლებიათ ყველაფერი ეს ნაგავი ექსპორტზეა გატანილი ამ არჩევნებს და ირასაც ხედავდით ხო კიდე რომელიღაცა ქვეყნებში რამდენიმეში აკოტებულია სიტუაცია ესე არა ძმაო რა ეს ხალხი ევროპაში კი არა არსად გამოსაშვები არა ასე უნდა შემოკრიბო ეგენი ყველა და უნდა შეყარო იმაში პალატა ნომერ 6-ში რა ვიცი ქალბატონო ყველა-ყველას ყველაფერს ულოცავს და მეც მომილოცა აგერ ოქრო ადამიანმა დავითმა გილოცაო და რა ვიცი მეც ულოცავ კაცო ყველა გახარებულია და თუ ასე დადებითი ემოციები ექნებოდა ამარჩევნებს კაცო რა სიწმინდაო და ხალხი ამ ნერვებს არ შედგება სამწუხაროდ ფეიერვერკები ე არ იქნება არაფერი არა და როგორ ველოდებოდი როგორ შეაწყდებოდა ნაცი და ქოცი ერთმანეთს მაგრამ ერთი რაღაცა არის ესე იგი ამ ევროპაში ზიან და ამერიკაში ზიან სუფთასირები რა ეს პოლიტექნოლოგიაზე და საქართველოს მიმართულებაზე მუშაობ. ვერ რაფლით, ვერ გაიგო ამ დასირებულმა ხალხმა ქართველი რას ნიშნავს. ვერ გაიგო. ისია ქართველი შეზიზღებული, აი რაც არ უნდა იყოს. ნაციონალური მოძრაობა ეს, გვარამიები ეს, გაბუნიები ეს, მელიები ეს, ეს არ რაფლით იმას ხარს არ დაუჭერს. არ დაუჭერს ხარს. მაინც უზარმაზარ ფულებს ატენიან, მაინც ხაზარაზე გახდება ის, ბოკუჩავა იხსნის ქვეყანას და ახლა ზიენ ახან და წივილ-კივილი მიდის და საქართველოსში რა ხდება? ვერ გიგო ამ დებილმა ხალხმა აქაც. ამ სპეცსამსახურებმა, ვინც საქართველოსში მუშაობენ სინამდვილეში, რომ ქართლის ფენომენი რა არის, ვერ მიხვდა. ამიტომ სამაგეროდ ბიზნესა, კარგად გაგებული ეს ყველაფერი. მე იმას მეტი ფული აქვს.
მეტი სწორად ხარჯავს ფულს. Ну, ახლა მეტი ფული აქ იმგენზე, რა ქვია, ახლა ვინც არიან ის ოპოზიციის ხალხი რო არიან თუ არა. ევროპას და ამერიკაზე მეტი კი არა აქვს ფული. და ის სწორად ხარჯავს იმ ფულს. ხო. ვინც ხარჯავს სწორად კი არის მე ეგერ თავრობაში. ხო. ვინც მეტს ყიდულობს. გამეიყვანენ წინაზე მოეკა ნახირი იმენმა ნაცებმა არ გამოდიოდა თლა 10000 კაცს. 43 NGO და 256-ია ხო პარტია და ჩავთვალოთ ხელისუფლების გარდა 255 პარტია 10000-ზე მეტ კაცს როგორ გამეიყვანს. რა უნდა აი რა ის არჩევნებზე და რა ის რამეზე არის საერთოდ ლაპარაკი. ახლა მიდის არ ვიცი, თამარ, არ ვიცი, ვინ წააგო, საიდან უნდა ვიცოდე, რო გითხო ყველა გამარჯვებულია და მაგიტო ვამბო. არჩევნები კი არა სექსი იყო თქვა. ორივე მხარე კმაყოფილია. ქალიც და მამაკაციც. თუ რა ვიცი, იმგენში LGBT-ებში შეიძლება ორივე სქესი, ერთსქესიანებშიც მასია ალბათ და ორივე კმაყოფილია. რავი, ჯანდაბა, ვიცი? ა ასია და ჰე. ო საქართველო ხო საქართველომ გამარჯვა საქართველო მაგარი გამარჯვებულია გამარჯვებულია ხო და ახლა თუ მასე იქნება ახლა რომელიც ხა ხო ბოლო-ბოლოში აღწევს პარლამენტში ხო და ახლა ხალხო ხალხს წაგებული აქვს 1992 წლიდან წაგებული აქვს დიახ გეთანხმებით და წაგებული აქვს ხალხს აუქნათ ახლა. მე გეუნებით, ვინც არ იყავით არჩევნებზე, ყველა ხართ გაიპონჩი. ხართ გლახავის პონჩი ხართ. ხალისის პონჩი შეხედეთ ახლა აგერ რა. იქნება ეს ტაშფანდურობა. ახლა მიდის განსაკუთრებული პროცესი. ახლა მიდის განსაკუთრებული პროცესი. ვის ახსოვს ხალხი თქვენ კაი ხალხო? ვის? მოდიშთ ერთხელ. ვის ახსოვს ხალხი? ხალხი კი არა. ახლა მიდის არ დავიწყებ. ახლა მიდის ვაჭრობა. ეგერ ეს ოპოზიცია. ერთად ვერ დაждენ, ერთად ვერ უყურენ ეგზიტ პოლებს. ერთად ვერ დაждენ და ერთად ვერ უყურენ ეგზიტ პოლებს თურმე. რატო? ახლა ყველა ჩალიჩობს. ახლა ყველა მიცის, რომ საბოლოო ჯამში მაინც ისე წავა საქმე, რომ როგორც იყო 2020 წელს. მაინც გეიტანენ კოცები თავისას, ამათ რა ბოიკოტებიც არ უნდა აწყონ. ამიტომ ყველა ჩალიჩობს ღრიე წყალში თევზის დაჭერას. ლაფერას 2020 წელს ელისაშვილმა შეასწრო იმაში პარლამენტში. აა ახალ წელს ვილოცავ თათა, ხო აი მეც გილოცავ რავას და ეს წარი, გაიხარე. ახლა ყველა საქ ერთ თავის ტკივილი. ყველა მიცის, რომ ქოცი დარჩება და ახლა ქოცებს მიდის ამ შედარებით პატარა პარტიების ვაჭრობა. ვინ შევა იმაში, რა ქვია, პარლამენტში. რა არის არჩევნები ცით საქართველოში? ნუ ზოგადადაც ასია პრინციპში. 10000 დებილის გამოყენება ერთეულების სასარგებლოდ. აი ეს არის არჩევნები. წავით ახლა. ზოგმა გამძღარი მაძღარი კოჩები დაასაქმეთ. დააგრძელებიეთ ისევე 12 წელიწადია ზოგმა. ზოგი დამშეული პარტია, ზოგი უკვე მაინც გამძღარი ნაცები, ზოგმა ირბინეთ ახლა. მელიას ბედნიერებისთვის, გვარამიას ბედნიერებისთვის, რა ქვია იმას, ახარიას ბედნიერებისთვის, გირჩის ბედნიერებისთვის და მე დაждები და დაჯექთ მე 5 წელიწადი. აქეთ ზოგიერთმა აქეთ ახლა ვინც ხომ ქოჩობაში არ და მადანაშაულოს კაცო. აქეთ ზოგიერთი აქეთ დაჯექით. და უყურეთ ახლა ჩიჩილაკას ბედნიერებას, იმის ბედნიერებას, ამის ბედნიერებას, თქვენ დაჯექით და უყურეთ. ვინმეს დაწუწუნებული ხმა არ გევიგონო? ვინმეს დაწუწუნებული ხმა არ გევიგონო რა ქვეყანაში ვცხოვრობ და რა გლახამთავრობა გვაქვს? როგორც იდმა ინგლისელმა მწერალმა ჯორჯ ორუელმა თქვა, ხალხი რომელიც ირჩევს დამნაშავეებს, მეკრთამეებს, კორუმპირებულებს, მოღალატეებს და ასე შემდეგ, ის ხალხი სხვერპლი არაა, ის ხალხი არის თანამონაწილე. ხო და თუ ხართ ახლა შემოკარგებო თანამონაწილეები, ახლა ველოდებით
ახლა ველოდებით სიტყვის შესრულებას. მე ვიდა ბიძინე ჭამეს ვიდა იძინე, იგი 12 წელიწადი ამიდის. ძმაო, ახლა სხვადასხას ველოდებით. ახლა ველოდებით როდის გაასამართლებს, როდის მოაწყოს ბიძინა ივანიშვილი და ქოცები, როდის მოაწყოს ბიძინა ივანიშვილი და ქოცები? ნიურნბერგის პროცესი. Da როგორც ძალიან მიყვარს ის მანდილოსანი წილოსანი როა იგი გოგო ნიურნბერგის პროცესს რო აწყობდი. ერთი მაგას ველოდები და მეორე ველოდები ეკაბესელია იმას რა ქვია ისრაელი პალესტინის კონფლიქტს როდის მოაგვარებს. რაგი მარჯოს მართმა რო არ წასულხა რატო უნდა მიიღო ამ ნაგუებში მონაწილეო? მე არ ვთვლი რო მე პალატის კლინიკის წევრი ვარ. მე არ ვთვლი რომ უნდა მივიღო ამ მარაზმში მონაწილეობა. მე იმ ხალხის მესმის, იმიტომ რომ არჩევნების ბიზნესია. არჩევნები არის ბიზნესი. ყველაზე დიდი ბიზნესია ახლა, საერთოდ პოლიტიკური ბიზნესია. მე იმ ხალხის აბსოლუტურად მესმის, ვინც ქოცია, ვინც ქოცებთან ტენდერებშია, ვინც ქოცებთან კორუფციულ გარიგებაშია. ვისაც ვინც ქოცებით ფულს შოულობს და ქოცების ყოფნა მის შენ ხარ შეყვარებული რა ქნა დუელში გამოგიწვე გიორგი მაშინ და ჰა გავარკვიოთ მაშინ მაგაცი მყავს ერთი კიდე ვაჟა იგიც შეყვარებულია მაგოგოს ამდენს უყვარს მე არ ვიცი უკვე ნიურნბერგი მე მიყვარს ეგ გოგო ერთი რაღაცის გამო ძალიან გონიერი გოგოა ძალიან მე ასეთი ჩემი სისუსტი არის ჭკვიანი ქალები და ხო და შენ გაგიმარჯოს ხმართო ვიმუშავეო სამი კარი ავაწყო აპარასიკეთე იგარე ცირბი ხო და აი ველოდებით რა ამ ყველაფერს ხათუნა ხათუნა აღარა დაუბლოკე და მე ვიცილე ხათუნა ალბათ იმგენშია კონსერვებში არის და ზეიმობს ახლა იქ კონსერვატორების გამარჯვებას ზეიმობს ხო რა ვიცი ახლა ვშო მორჩა დამთავრდა ახლა მე მაინტერესებს ბიძინა ივანიშვილს ბიძინა ივანიშვილს ისა აქ რა ქვია რა სიტყვა აქ მოგონილი კოჰაბიტაცია ორისთვის აი მე ამას ველოდები რომ ბიძინა ივანიშვილი როდის ნინო წილოსანთან ერთად დაიწყებს ნიურნბერგს ან იტყვის ახლა გაგებით მე ეკიდეთო ის არჩევნებამდე კიდებოდითო მე თქვენო ნაცების გასამართლებასო ომის დანაშაულებს ახლა მე ვიგეთო ყველა кай ხასიათიაო ხელისუფლებაცო ოპოზიციაცო ყველა кай ხასიათიარიო და მორჩა დამთავრდაო ეკაბესელია გევასება ო გამოცდილი ხალია თურმე იმ საქმეში მაგარი ყოფილა როგორც ამბობენ არ ვიცი არა აზი არა მიდი არ გეტყვის ვარს უნკეთილი გოგოა. ხალბატონო, რა ჩამოვიდე და რა არჩევნებში მივიღო მონაწილეობა არჩევნებში, როგორც ამორჩეველი, ისე არ მივიდივარ და ამ მარაზმში რა ჯანდაბა მინდა. გავლილი მაქვს, მე ეს გზა და ნანახი მაქვს და შესწავლილი მაქვს, რა კლო უნადაც არის. და აზრი რო არა აქვს, ამ ყველაფერს იმიტომ ვლაპარაკობ, ასე თუ არა. მართლა რო არჩევნები ტარდებოდეს და ხას მართლა გონია რომ ვინმე აირჩიეს ახლა? არა, ფელი არ გეშველება, ხალბატონო, მარი, რატო უნდა გეშველოს რა? რატო უნდა გეშველოს მოწონს ამ ხალხს? ხალხი ხო ხედავ, რამდენი ხალხი მივიდა. აბა 80% დამჯდარი იყო, სახში და 20% მისულიყო. ივანიშვილი ეგენი, რამდენი ბედნიერები კი არ იქნებოდნენ. ყველა იქნებოდა ატირებული. რაფერაც მაშინ იყო, ოღონ ახლა მოითარჩევნებზე, ოღონ ახლა მომეცით ხმა, სალომიას როი ჩემდე. ყველაფერი შესრულდება, ყველაფერი კარგად იქნება. ახლა არაფერი არ იქნება. ახლა ქოცებმა კარგად იციან უკვე შეიძლება ინჯიბეში მანდატები. ჩვენ ხალხები მაინც ხალხი მაინც გვიჭერს მხარს. სანამდე იარსებებს ნაცმოძრაობა და სანამ იარსებებენ მაგათი ლიდერები, მანამდე ქოცებს არაფერი პრობლემა არ ექნებათ. ხო და აქედან გამომდინარე გაგრძელდება ის რაც იყო 12 წელიწადი. მოემზადეთ კიდე მომდევნო 4 წელიწადი საქართველოს. თავარია ომი არ იქნება. როგორც ჩანს, იმიტომ რომ ამ кай ხასიათზე მყოფ ხალხს რა ეუმებად? ჩვენ ირგვლივ ყველგან ომია საზღარგე იხედავ. ყველგან ომია.
Eğer İran'ı omşia, eğer Azerbaycan da Somkhet'i gidip perestroykebşi arayan ertvan'tan, eğer Somkhet'i Türkiye'yi Kurt'tan omşia, eğer Ukrayna da Rusya omşia da ha çünkü omi ara da bu ertkhri çünkü ro iqo omi qola karkat iqo, maşin da ha çünkü davjdet da uqurot am qolafis ra. Ay axla momaval archevnebze ratsxa axals meigone. Momaval archevnebze Nürnberg's Haga'ti chaanatsule. İmiton zan zan gatsvetili prasa. Xoda? Ha, ase midis sakmebi. Moglet amas adamianma shekhedos normaluri tualit. Amas adamianma shekhedos რაც ქვეყნის შიგნით თუ ქვეყნის გარეთ ხდება ქართველებში. რეგიონები ახლა მე ვამბობ ამას უკვე მართლა იმაზე კი არ ვამბობ რა ქვია სახელმწიფოზე და ქვეყანაზე მთებზე ზღვებზე ოკეანე იმაზე რა ქვია დაბლობებზე და ასე შემდეგ. ლაპარაკობ ქართველზე ზოგადად. ეს არის დაავადებული massa ძალიან ბევრი, ძალიან დიდი. როგორი დებილი უნდა იყო. როგორი დებილი უნდა იყო ადამიანი ემიგრაციაში. ყოფი ადამიანი ხუთილარი სიმბოლურად გადაიხადო, წახვიდე ხმა მიცე. ია იმის ხათრით რომ მოგცემენ იმას, რა ქვია, ევროპულ საბუთებს. თან ეს 5 ევრო ძალიან საკრალური არის საერთოდ. აი არის შეიძლება ამიტომ არაფერი. რაგი და ნა რა თქვა? ბიზგვინა თქვა? აა ბიზგვინა ქალბატონო, მაგაზე გაწყენიე? Bizgüina da bizgüina. Ha. Ses. Çünkü Kutaisi boşobashi amnaeri seni konda çota. Şavi humori sambavshi. Bizgüinebi da bizgüinebi arien. Araps, araps. Şudoba mogset gertsa da. Tu qola kai khasiatsia? Boşobashi მიყვა ამერი სიმღერა ცხა кайხანი кайხანი აღარ გამიგონია ასია თუ ისია ყველა ფერი რიგზია იზირება გემი მაგრამ ყველა ფერი რიგზია უხ мама კიმნაირი გონია ნაცკოს გავყარო საქართველოს აი ეს მდგომარეობა საქართველოს შემოკარგებოდა აი რიჯგინაციოს ასე რომ თქვენს გეიხარეთ ხათუნა ძალიან გაუძლდა ბოლო დროს და დაუბლოკე და უშა ხათუნა იქით გადაცაც ალტიმფოზე და იმას და იქანე იქნება ბიზნესმენი ხალი იქა დუდე იმაში ოჩენ хорошо пай убратан оч класс прям მოკლედ ეს არის რა და არც არაფერი არ შეიცვლება ქვეყანაში ახლა დაელოდეთ იმას თუ რა ახალ სიტყვას შემოთხრიან ქართულ საზოგადოებაში კოჰაბიტაცია როგორც ხედავთ ცოტა ისეთი გარყვნილი პოზა არის 79 ძალიან ესადაგებოდა ამ კოჰაბიტაციას და აჰა შისია დევიდი ალბათ დივინოს და შესტი შეიცვლება და რაცას დაარქმევენ კიდევ ამნაირს და ფაქტია რომ ეს არჩევნები არ იყო ეს იყო პოლიტიკური სექსი რომლითაც ყველა მხარე კმაყოფილია კიდე ერთხელ ვიტყვის ზოგმა მიცა ზოგი გაფერადდა აა ნახოთ ახლა რა დაიბადება ახლა ამიტომ აა ამაშია საქმე რა ვიცი ჩემოძმაო როგორ დამთავრდა არჩევნები როგორ გაიგებს ადამიანი კიდე ერთხელ გეუბნები იმედზე ისიგებს რა ქვია კოცი ფორმულაზე ნაცრი ტევ პირველზე ნაცრი იქით ობიექტივზე და ალტიმფოზე და იმგენზე კონსერვები და ასე დამთავრდა და ა ყველა კმაყოფილი და ბედნიერია და მე რატო უნდა ვიყო გლახახასიაც რატო უნდა ვიყო გლახახასიაც იზას ნერვები მაქვს დაწყვეტილი ფილმის მონტაჟზე გამიმუშავა იგი კომპიუტერი და საზრალებელი მაქვს ხელახლა მაქვს ასაწყობი ახლა ეს ორი კვირა მეტი მინდა მასაქმისა და რა რაზე ვიშალო ნერვები ვის რა შეინტერესებს ვიჩივა ქვეყანას გუბაზა დაბადებულიცა და ი პატარა გუბოზა შევა იმანში რა ქვია პარლამენტში მგეშინია შენი მოღალატეების შვილი მოღალატე თვითონ მოღალატის შვილი ყველა კარგად ცხოვრობს საქართველოში ყველა აი ხო ხედავთ ხო ხედავთ და დააგვირგვით სალომია მოღალატეების თავმოვალი
Eğer sani gidse, guars asıyor çünkü sonraya targe gidiyoruz. Gubazas babuat, vitong gubaza, patara gubozi. Ne her okur karga tarian. Ama akla bege git hep tuken, maçuen et adam yani bir romle psat mı şoble bir ero unule bir kavda. Rogora, mati bedi. Kaçır ve buli, kaçse uli, zogi mitzashi, zogi Zogi ubedur dreşi çavar neli sigari beşi sigata geçi. Sakar tuyluşi. Mughal'a da unda iko. Karga dro iko. Aba. Aba. Ya, yuvan şüller ya Mughal'a de. Aba rasa getir. Tormet zelzadi. Manam de rasa getir. Çim tüsvagin kuyla irtiyari. Erti didi politikuri palosit. Kage tebuli sakar tuyluş. Mughal'a de da kavşiri yari. Şu arabi. Nasıl o? Evet ya haber mi uchede? Çem sakmes ağır ya ukrokat sami. İtfa sami kare bir avaz koyd gelso. Ya mi erçiyonu da resi erçiyonu da milyon sakmes bak mes. Mi uchede? Çem tavustam şu dava mokset. Kumertva. Samçu xarot peyer verkem sarvelo debi. Ra arvelo debi. Koşun tuşa şamda el piri uçans. Çem ise de sarı vart. Kartuyle bir revolüsyoner yeri. Ara vart. Ara vart. Argu iş vart. Sülile bebi. Argu iş vart. Sülile bebi. Es ცოტა სხვა ღრმა საკითხი არის. აი თუნდაც საქართველოში ბაგრატოვანთა შტო მეფობა არასდროს არ დამდგარა კითხვის ნიშნის ქვეშ. იყო ხალხი წეს მიჩვეულ. მერე ძალით მიაჩვიეს ერთ წეს, მერე ძალით მიაჩვიეს მეორე წეს და ახლა ძალით მიაჩვიეს მესამე წეს და რასაც მიეჩვევა მიჩვეული ჭირი ურჩევნია ამ ხალხს რამე რეალურ ცვლილებებს. ამაში დადებითიცაა და უარყოფითიც. Uarqopiti aris is rom ase gzeldeba es dampalitsuti sopeli. Ayapeli ari tsvleba. Dadebiti aris is rom am momentistvis martla ar aris winme patrioti da patriotta jgupi. Kveganashi realurat wins realur tsvlebebs moaxtens, amito iseve guaramiebze da gabuniebze zdevnas khalks urchevnia iseve 12 tsliani michveuli chiri kondeso. Ai, esa realuba. Esa ari realuba. Etiara Hava kargat. Şu doba mokset. Hvert bak asayın. Şampani huri daliyet gada akolet. Vito marçara peli kopilak. Aysa konsertu o. Ahla. Ahla. Tu are uloba de itzgeba. Patar are uloba. Eger imaz. Kega moğuzha debi ara kuya. Gomela usro. Ahal itzgış avle bida egeni vikidet o da. Mokşeda usro da da cekit. Ahla da. Mey marcu et. Zogma popkorni da Coca-Cola. Zogma piva da tevzi da. Uğur et, hem kolaferiz de gemriyle çabuk kolaferiz. Ama duru epidir.